გამარჯობათ, ეხლა თქვენ კადრში უყურებთ იტალიური კაფინის მინდვრის საწამლ აპარატს, რომელიც არის 21 მეტრიანი მკლავებით. ჩვენი ჩამოტანილია, გაიყიდა, მიდის საქართველოში, მომდევნო კვირიდან ქართულ მიწას, ქართულ კულტურას მოემსახურება და მოიყვანს უკეთესი ხარისხის მარცვლეულს. თვითონ რაც შეეხება საწამლ აპარატს, ის აღჭურვილია კომეტის 5 ცილინდრიანი პომპით, რა თქმა უნდა პრემიქსერით. ფუნქციაში გვაქვს მკლავების ავტომატური რეგულირება არათანაბარ რელიეფზე გადაადგილებისას. ასევე გვაქვს ბორტკომპიუტერი, საიდანაც მართავთ თითოეულ ბუნიკს, თითოეულ მხარეს, წამლის შეტანის რაოდენობას, დახარჯული წამლის რაოდენობას შეგვიძლია გავინახოთ. აი ესეთი აგრეგატები ჩამოაქვს კომპანია ფარმარიას, რომელიც ყოველდღიურად ფერმერების გვერდზე დგას და თანამედროვე ტექნოლოგიებით აღჭურვას მათ. რაც შეეხება, ეს არის ბატონი ზურაბ ლალიაშვილი. ბატონო ზურაბ. საწამლი აპარატი 21 მეტრა სიგანე სამუშაო. 2 ტონა 800 მოცულობის აუზით. დღეს გაიყიდა ფარმარიას სერვის ცენტრიდან. და ტიბანის მიწებს მოემსახურება ამის მერე. ნუ აგრეგატი სტანდარტულად აღჭურვილი არის სამი ტიპის ბურნიკებით, სამი ტიპის გამფრქვევით, სხვადასხვა პესტიციდების, ჰერბიციდების და ასევე თხევადი სასუქების შესატანად. საწამლი აღჭურვილი არის კომპიუტერით. კომპიუტერი აკონტროლებს სექციების გათშვას და ჩართვას. ასევე გვიჩვენებს ლიტრა წუთში გახარჯვის რაოდენობას. ამ შემთხვევაში, ამ აგრეგატის შემთხვევაში ჰიდრავლიკური გაშლა, დაკეცვა, აწევა, დაწევა ხორციელდება ტრაქტორიდან, ტრაქტორის ჰიდრავლიკაზე გვაქვს, მაგას ცალკე კომპიუტერი არ აკონტროლებს. დანარჩენი რაც შეეხება სექციების გათიშვა თუ ხარჯი და ჰექტარზე ჰექტრული ხარჯი, მაგებს ყველაფერს გვაჩვენებს კომპიუტერი.